რიგითონ მოქალაქენო და არამარტო მოგესალმებათ დილის სამინისტრო გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს ნინო მეუნარგია და დავით მალაპერიძე დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით ვინც ახლა შემოგვიერთით თქვენ რადიო იმედს უსმენთ და დილის სამინისტრო მუშაობს პირდაპირ ეთერში 2 მაისი გახლავთ კალენდარზე და მე სიამონებით წარგიდგენთ ადამიანს რომელიც მოვიდა დღეს ჩვენ სტუდიაში და მაქვს პატივი თქვა რომ ეს არის ჩემი ჯგუფელი პირველი ქართველი სინოლოგი რომელმაც ქართულ ჩინური ლექსიკონი შეადგინა და მოიენის 600 გვერდიანი ნაწარმოები ქართულად თარგმნა აღმოსავლური ენების შესასწავლად შექმნილი აღმოსავლეთ აზიის აკადემია და ბავშვებისთვის ჩინური ენის უფასო კურსები რამდენი რამ შეიძლება მოასრო ადამიანმა 28 წლის ასაკში ხო კიდე დავამატებ რომ ამ ადამიანს ყავს ოჯახი ორი შვილი და სწავლობს დოქტორანტურაზე ჩემთან ერთად და მისი ყოველი მოსვლა ლექციაზე ნუ როცა ვახერხებდით ბუნებრივია მისვლას იყო ნამდვილი ზე იმიტომ რომ საქმესთან ერთად ასხივებს არაჩვეულებრივ ემოციას და მოკლედ სიამონები წარგიდგენთ ჩინეთ მცოდნე ალექსანდრე ლატარიას სანდრას მადლობა სანდრა გადაცემაში მონაწილეობისთვის გრანდიოზული წარდგენისთვის ისე რა არის 28 წლის ჩინეთს მცოდნეს სულ პირადი ურთიერთობა არ ქონდეს ნამდვილად ჭირდება ასეთი წარდგენა იმიტომ რომ მე ხა ვიქნები მე მგონი არ ვიქნები განსაკუთრებული და განსხვავებული თუ ვიტყვი რომ ნუ არ გამიკვირდებოდა თქვათ დასავლური ენების რომელიმე თქვათ ინგლისური ან გერმანული ან ფრანგული ენის მცოდნე მხოლოდ აქ მაგრამ ძალიან ცოტა მეგულება არ ვიცი შეიძლება ვწდები ჩვენს ქვეყანაში ვინც ჩინური ისწავლა და ვთქვათ არამხოლოდ ენა ისწავლა არამედ იცხოვრა კიდეც იქ და საერთოდ სურვილი გაუჩნდა რომ უფრო მეტ სიღრმეებში შესულიყო შენთან ასე მოხდა მოდი გითხარი სულ თავიდან როგორ დაიწყო ეს ყველაფერი პირველში მოგესალმებით ჩვენს სმენელს დილამშვიდობის დიდი მადლობა თქვენთან მოწვევისთვის ესეთი გრანდიოზული წარდგენისთვის დადებითი ემოციისთვის და დაიწყოთ თავიდან საერთოდ როგორ მოხდა ჩემს მიერ ჩინური ენის შერჩევა ანუ ბავშვობიდან მქონდა რაღაცა აზიური ენებისადმი მიდრეკილება მაგრამ ნუ არა ჩინურისადმი ანუ რაღაც რამდენიმე ენისადმი მქონდა იყო ეს იაპონური კორეული და ჩინური და არ ვიცი რა გადამწყვეტ მომენტში ჩაბარებს რომ რატომ გადაიწონა ჩინური ენა და რატო გადავწყვეტ და 15 წლის ასაკში ჩამებარებინა ჩინურ ენაზე ნამდვილად არ ვიცი უბრალოდ ნუ რაღაცნაირად დამარტყა და იყო ოცნება აუცილებლად უნდა მენახა ჩინეთის დიდი კედელი ანუ ეს იყო ოცნება და იყო ტერაკოტას არმია და ალბათ მასში ფიქრობდი რომ ჩინური ენის სწავლის გარეშე ამათ ვერცერთ ადგილს ვერ ვნახავდი და ესე გადავწყვეტ და ჩინური ძალიან კარგია რომ ასე ფიქრობდი იმიტომ რომ სხვაგვარად ხა ჩინური ენის სწავლა მარტივი საქმე არ არის ხა ინგლისური არ არის ხო? და ნუ ესე გადავწყვიტე, ანუ რომ იმიტომ რომ მხოლოდ და მხოლოდ ეს იყო მიზეზი რომ მე ანუ მე ნახა ჩინეთის დიდი კედელი და მე ნახა ტერაკოტას არმია. სულ ეს იყო, ანუ ორი მიზეზი რის გამოც გადავწყვიტე. რა დრო დაჭირდა ჩინური ენის სწავლას და მე უკვე იქ საუნივერსიტეტო განათლებას. ანუ მე თავიდან ორი წელი სწავლობდი საქართველოში აქ უნივერსიტეტში და მე უკვე გაცვლითი პროგრამით მოხდი ქალაქ უხანში უნივერსიტეტში, ეს იყო ჩინური ენისა და ლიტერატურის ერთწლიანი გაცვლითი კურსი, რომელმაც რა თქმა უნდა ძალიან დიდი გამოცდილება შემძინა, ანუ ფაქტობრივად ვისწავლე ყველაფერი იქ იმ გარემო შე, იმიტომ რომ ენის გარდა სწავლობ იქაურ კულტურას, ტრადიციებს, იქაურ მიდგომას, უკვე გადიხარ სხვაგან ტურისტული მარშრუტებით, იქაურ ცხოვრებას, ანუ სულ სხვანაირად უყურებ ყველაფერს და სხვანაირად. ანუ მალევე მივხვდი რომ კედლის იქით არის სასწაული სივრცე და ძალიან ბევრი თემა, რომელიც შეიძლება რომ დაგინტერესდებოდა. მოკლედ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მსმენელს, რომელიც ახლა გვისმენს მთელ საქართველოში, ერთი შეკითხვაც ექნება და აუცილებლად უნდა დავსვა. როდესაც გადაწყვეტლება მიიღებ ჩინური ენის და კულტურის სწავლაზე, ოჯახმა როგორ მიიღო ეს და თქვათ რამდენად იყო ხელშეწყობა? ანუ კი, ხელშეწყობა რა თქმა უნდა იყო, მამა ჩემის მხრიდან იყო ყველაზე მეტად ხელშეწყობა და ანუ ყველანაირად მიწყობდა ხელს. ანუ მახსოვს მე პირველად წავიდე ჩინეთში 17 წლის ვიყავი და ანუ ეს პატარასაკი იმისთვის რომ ამ ხელა მანძილის იქით ისწავლო ოჯახისგან შორს, მაგრამ ანუ ძალიან დიდი ხელშეწყობა იყო ყოველთვის და ანუ მამა ჩემის ოცნება იყო რომ ეს ეტაპები გამომავალ ყველაფერი ბოლომდე. თქვათ მაგისტრატურის შემთხვევაში მე ჩინეთში ვსწავლობდი, აქაც უკვე მამა ჩემმა მომცა ძალიან დიდი ბიძგი. ანუ ყოველთვის უნდა და წიგნების თარგმნის შემთხვევაშიც, ანუ რატომღაც ყოველთვის მისი ბიძგი იყო ყველა და ი დოქტორანტურასაც მე შევეხები ჩემ თემასაც იქაც უკვე მისი ბიძგი იყო ძალიან ბევრი რაღაც ანუ ამიტომ მისი როლი ძალიან დიდია ოჯახი გასაგებია მეგობრები
მა როგორ მიიღეს და რას გეუბნებოდნენ ხა ჩინურ ბიჭმოძებნი ერთო და ანუ ეს როცა ჩინაში წავედი ეს იყო ზუსტად ეს იყო წერდნენ ხო კი ერთ ჩინელ ბიჭმოძებნიო და ოღონდ მაღალს როგორ მოძენე შეხო ძალიან მაღალი ხარ და ესეთი მაღლებიც დადია და იქან ეს კონდათ და ანუ მაინც და მე წულთვალიანი არისო სანა ცოტა საშუალო ესეთი თვალი ჭრელი კონდეს ესეთი მოძებნა ანუ რაღაცა ეს იყო მაგრამ ნუ ყველა შოქში იყო თავიდან ანუ ეს იყო ალბათ 10 წლის წინ ეს იყო სიახლე საქართველოს ეხლა უფრო მეტის წელს უფრო მეტი დადის რა თქმა უნდა საზრები უფრო გაიხსნა. ჩემ დროს შევიყავით ესე პირველი მერცხლები, ვინც ავედი ჩინეთში და ეს იყო ძალიან ანუ სიახლე, ესე ვთქვათ, ექსკლუზივი აქაურობისთვის და ანუ იყო ძალიან საინტერესო, ყველაფერი აინტერესებდა, ყველაფერი იყო ახალი და მე ჩემი რაიონი და მე ვარ სამაგრელო და მოგეხსენებათ, ვიყავი პირველი, ვინც ავედი საერთოდ და ნუ აი შოკი იყო მაგათვის, რომ იქ ვიყავი და იქნავე კონტაქტებოდი, იქნავე საუბრობდი, ვაჩვენებდი ყველაფერს და შოკირებულები იყვნენ ანუ. რა მაგარია. 28 წლის ასაკში შენ მოახერხე და ქართულ ჩინური ლექსიკონი შეადგინე. სასაუბრო. მოიენის 600 გვერდიანი ნაწარმოებები თარგმნე. რამდენი ღამე გაათენე რომ გითხრა? ანუ ვიტყვი ამასაც ახლა დაწროლავით 2013 წელს იყო ეს პირველი ქართულ ჩინური სასაუბრო, რომელიც ასევე ჩემი ოცნების ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი იყო. ყოველთვის მინდოდა რაღაცა წიგზე ყოფილიყო ჩემი სახელი და გვარი და რაღაცა ესე გადავწყვიტე არისო საქართველოს ანუ ქართულ ენაზე და ესე გადავწყვიტე ქართულ ჩინური სასაუბროს გამოცემა. მანამდე არ არსებობდა. არა, არა, არისო. ეს იყო პირველი. და რომელსაც ახლა დარედაქტირებაში ჭირდებოდა ცოტა ცვლილება, იმიტომ რომ ახლა პოულობ, როცა ვასწავლებ ბავშვის რაღაცა შეცდომას და მაგრამ ეს ხდება, იმიტომ რომ ეს პირველი იყო ჩემი ნამუშევარი. პირველი ორსლობის დროს ესე დაემთხრა მე თარგმნე მოიენის ღვინის ქვეყანა, ანუ ესე დაემთხრა ეს იყო სადღაც 400 გვერდამდე ნაწარმოები პირველი და მეორე იყო უკვე ძალიან დიდი გრანდიოზული 600 გვერდამდე ნაწარმოები, ნობელიანტი მწერლის ესეც მოიენის დიდი ძუძუ მკერდი განიერი კავა. ესე ზუსტად 99 დამჭირდა ორივე, ანუ ისე დაემთხრა სიცილის მახსენდება ხოლმე სამბავი, რომ ორივე ორსლობების დროს დამემთხვა, ანუ ერთი რაღაცა 9 თვეფთან უნდა მეორე 9 თვე, ანუ ესე გამომივიდა. შენი საქმე მხოლოდ ვთქვათ ჩინურიდან ქართულად ტექსტი გეთარგმნა, მე მგონი არ არის, ხო? თარგმნელის ვთქვათ შრომა და კვალიფიკაცია და პროფესიონალიზმი ფასდება იქ, როდესაც მოგდის ასე ვთქვათ ზუსტი მოცემულობა, არსებული ვთქვათ ფრაზის, ანუ გააზრება მაქსიმალურად უნდა იყოს მორგებული თქვათ ქართულ ლექსიკას, ქართულ თქვათ სასაუბრო ტერმინოლოგიას და ბუნებრივია აქ შენ გიწევს თქვათ ორი კურთხლის დაჭერა. რამდენად თქვათ შეიძლება რომ ჩინურიდან ქართულად ისე თარგმნო, რომ ეს აბსოლუტურად გასაგები იყოს და ჩვენმა ენამ მოირგოს ასე ვთქვათ ჩინური ტექსტი. ანუ ცოტა რთულია, მაგრამ ქართულანას გვაქვს ის სიმდიდრე, რომ გვაქვს თითქმის ყველანაირი ასობგერა, რაც შეიძლება სხვა ენაში არ იყოს და შესაბამისად ანუ მე რუსულში და ინგლისურშიც ვამოწმებ ამ ყველაფერს თარგმანის დროს, იქ როგორ არის ესა თუ ის ტერმინი და თარგმნი და იქ რა ხდება ამ ხრივ. ანუ საქართველოს ეს აქვს დიდი პლუსი და ქართულ ენას, რომ ჩვენთან თითქმის ყველაფერი იდენტურად ითარგმნება, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს თითქმის ყველა ასობგერა და ესეთი სიტუაცია არც ხონია რთული, რომ ვაიმე რაღაცა ვერ თარგმნი და ჩემთან რაღაცა არ არის, იმიტომ რომ ჩემ ენაში ყველაფერი არის აბსოლუტურად და ეს რთული არ არის ესეთი. კი ბატონო, თქვათ აი ამ თარგმნის პროცესში რაღაცა შეკითხვა გაგიჩნდა. არსებობენ სპეციალისტები სათანადო, ვისაც შეიძლება რა თქვა დაურე და კითხო ეს როგორ? რა თქმა უნდა, ანუ საქართველოს ერთ-ერთი ჩემი ლექტორი, ანუ ორი ლექტორს გამოყოფ, ერთ-ერთი არის მალილი უყანდარელი პროფესორი ქალია, რომელსაც ჩინური ფესვები აქვს და აქ ცხოვრობს საქართველოში დაახლოებით 80 წლის ქალია და ანუ მაგან აგზარდა ესე ყველანი სინოლოგებად და ეს ზუსტად ეს ქალი არის ის ადამიანი, ვისთან ჩემელია ნებისმიერი პრობლემის დროს მივიდა და მასთან ერთად გადავიჭრა და მეორე ადამიანი არ შემიძლია რომ არ ვახსენა, ჩემი ლექტორი ქალბატონი მარინა ჯიბლაძე, ასევე სინოლოგი ერთ-ერთი ცნობილი. Ну, ისიც ასეთია ზუსტად ნებისმიერ მომენტში, როცა მე მაქვს ფორს მაჟორი და უკვე ვერ მივდივარ წინ, ნებისმიერ დროს შემიძლია ვკითხო რაღაცა და ის აუცილებლად დამეხმარება ყველაფერში. კარგია, როცა ასეთი ადამიანები გეგულება. ჩვენ ხარ რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის შემდეგ გავაგრძელებ დილის გადაცემას. როგორ იქნება ჩინურად? რამდენიმე წუთი რეკლამაზე გავალთ და მალე დავბრუნდებით. მოდი მოკლედ თქვათ ეს, რომ დროებით გემშტევთ. ცაიციან მომენტ მაშან ხოლაი. კი ბატონო, მე მართალია ვერაფერი გავიგე, მაგრამ სრულიად ვენდობი. სანდრა, ძალიან მალე დავბრუნდებით. გალბატონებო და ბატონებო, რიგითო მოქალაქენო და არა მარტო, მოგესალმებათ დილის სამინისტრო. გთხოვთ მიესალმოთ დილის მინისტრებს. ნინო მეუნა.
ბაბია და დავით მალაპერიძე. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში. ჩვენი სტუმარია სინოლოგი ალექსანდრა ლატარია. სინოლოგი ჩინეთმცოდნეობას ნიშნავს და ჩვენ შემთხვევაში ალექსანდროობას ნიშნავს, იმიტომ რომ სწორედ ასე გავიგეთ მე პირადად, რომ არსებობდა ჩემს, ასე ვთქვათ, თაობაში ადამიანები, რომლებიც ინტერესდებოდნენ ამ თემით, ამ ქვეყნით, ამ კულტურით და აღმოჩნდა, რომ მხოლოდ მე არ ვარ ასე და ჩვენი თაობა არ არის, იმიტომ რომ ეთერს მივიღე. საინტერესო საუბარი გამართა ხმის რეჟისორსა და სანდრას შორის, მისი 11 წლის შვილი, ჩემი ხმის რეჟისორის კალბატონი თამარის, დაინტერესებული და შეყვარებული ასევე ჩინეთს და მოკლედ, ესე იგი, როგორც ჩანს, რაღაცნაირად არის მოდაში. ვატყობ ხო ეს ამბავი? ვიაზრებთ ხო ჩინეთის ძალას? ალბათ, უფრო წამოვიდა ტენდენცია, ვიაზრებ ძალასაც და ალბათ უფრო წამოვიდა საქართველოს ჩინეთის ურთიერთობა, უფრო შეიცვალა, უფრო დაემატა ბევრ უნივერსიტეტში რაღაცა კურსები, უფრო შეიცვალა მიდგომა, გათვლითი პროგრამები უფრო არის, საზაფხულო სკოლები უფრო არის და ანუ უფრო მეტი გაცვლა ხდება ერთმანეთს შორის და ამიტომ ალბათ უფრო უნდებათ სწავლა ბავშვ დღევანდელ. თუმცა მე ეთერს მიღმა ისეთი ასაკი გავიგეთ 11 წელი სიმართლე გითხრათ, რაღაცა ცოტა დაუფიქდი რა თქმა უნდა უნდა და 11 წელი ბოლოს ანუ სანდრა ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ვთქვათ ორი ქვეყნის კულტურა, ნუ მეტნაკლებად იცი, მუდმივად შედარებებში ხარ ხო? აი თქვათ რა საერთო შეიძლება თქვათ კონდეს ან აბსოლუტურად რადიკალურად განსხვავებული იცებნება ჩვენს კულტურებში მსგავს? ანუ კი, ჩვენ გვაქვს საერთო რა, ანუ მე ჩინეთში ცხოვრების დროს მოგზაურობდი ჩინეთის სხვადასხვა სოფლებში, რამდენიმე ხანის ერთ სოფელშიც მომიწია ცხოვრება, სადღაც 1-2 კვირამდე. ანუ საერთო ის არის, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი მოწიწება და პატივისცემა უფროსების მიმართ, რაც არის როგორც საქართველოში, ასევე ჩინეთში ძალიან დიდი პატივისცემენ და მეორე მთავარი, რომ სტუმარს იღებენ ძალიან გრანდიოზოდ, რაც ასევე ჩემთან სამეგრელოში, ჩემთან ასე არის და მე რაღაცა ჩემს ოჯახში, ჩემს სახლში მეგონა თავი. ანუ ინდონეზე ყველაფერს აკეთებენ აბსურდ, ნუ ქათამს არ გიკლავენ როგორც აქ თქვათ, მაგრამ მაგრამ სხვა რაღაცებს ყველაფერს აკეთებენ აბსოლუტურად სტუმრისთვის. ალბათ ეს არის საერთო ჩვენ შორის, მე ესე ვთვლი, რომ მაგათვის ანუ სტუმარი ღვთისა ზუსტად ასეცნაირად არის ჩინეთშიც, ანუ ძალიან დიდ პატივისცემენ სტუმრებს, განსაკუთრებით უცხოელებს, ყოველთვის ყველაფერში დაგეხმაროთ და საქართველოსიც ეს ასე არის. ანუ ხასგასმით შემიძლია ვთქვა, რომ ეს შტრიხები ძალიან აი გასტრონომიაზე რომ ვისაუბროთ, არის თქვათ კერძებთან მიმართებაში განსხვავება რადიკალური. რა თქმა უნდა, რადიკალური განსხვავება არის, მაგრამ ერთი მთავარი შტრიხი, რომ ერთ-ერთ პროვინციაში ქარი 8 სხვადასხვა სამზარეულო, მაგრამ ერთ-ერთ პროვინციაში ჩემთვის საყვარელ ადგილას იყო მეგრული კერძების გავსი, ყველაფერი ცხარე. ხო, აი გუნდა მეკითხა ზუსტად, ხა მე რას გამისინჯავს, რაღაცას ყველაფერს მოტკბოგე მოქონდა და ეს მეგრელი ქარი ამას როგორ დაანებდი. არის ყველაფერი ცხარე და ზუსტად ისეთივე გემო ვთქვათ, სიცხარე როგორც ჩემთან, ჩემ სამეგრელო ისე როგორც ასეთი მოტკმა მომჟავო საჭულები აქვს და ანუ გემრიელესი სამზარეულო აქვს. ანუ ეს არავინ არ თქვას, ანუ მე ძალიან მიყვარს ქართული სამზარეულო, რა თქმა უნდა, რა სისულელე მაგას როგორ ვიტყვი, რომ ანუ ყველაზე მაგარია ჩემს ფავორიტია ქართული სამზარეულო. მაგრამ ხელად შეიძლება რამე ჯობდეს. რამე ჯობდეს, მაგრამ არანაკლებია ჩინური სამზარეულოც, იმიტომ რომ ანუ დიდია ჩინეთი თვითონ, სამზარეულოც აქვს ძალიან მრავალფეროვანი, ალბათ მეც კი ბოლომდე არ მაქვს შესწავლილი, ბოლომდე არ მაქვს ყველაფერი გასინჯული და დაგემოვნებული, მაგრამ აი ფანტასტიკური აკეთებ ხოლმე ჩინურს რამის. ანუ ჩემი დროის სიმცირის გამო მოვიტყვებ და ნუ ვერ ვიტყვი რომ ვაკეთებ, მაგრამ რაღაც 1-2-ჯერ 3-ჯერ გამიკეთებია რაღაცეები. უბრალოდ ცოტა სონელების პრობლემაც გქოს, ყველაფერი არის შოვება და ამიტომ თუ რაღაცა დააკენე, უკვე ისეთი გემრიელი არ გამოდის. მოდი გითხარი დღეს რა საქმიანობ და შემდეგ გადავიდე ჩენს სადოქტორო თემაზე, რომელზედაც ვმუშაობ. ანუ დღეს ჩვენ დავარსეთ, სადღაც დაახლოებით 9 წელია, აღმოსავლეთ აზიის აკადემია, რომელიც ანუ ეს კურსები და ამით არის დაკავებული, მხოლოდ ამ შემთხვევაში აზიური ენების სწავლა, თუმცა პირველ ლიგაზე ჩვენ ამეღეთ ჩინური ენის სწავლებიდან არ გვაქვს ჩვენ ფასიანი კურსები, ჩვენ მხოლოდ ორიენტირებულები ვართ უფასო კურსებს და მაგასაც ვიტყვი რატომ გადავწყვეტეთ ესე. ანუ ჩვენ გადმე რეგიონიდან ვართ, მოგეხსენება სამეგრელო დავარ და ნუ ერთ-ერთი შორეული რაიონიდან ვარ, სადაც შესაძლებლობა სკოლის ასაკში ვთქვათ არ მქონდა რომ ესწავლა ჩინური ენა და ან სხვა რამე უცხო ენა ისეთი, რაც ქალაქში არ და უფრო მეტი შესაძლებლობა ქალაქში მცხოვრებ ბავშვებს ჰქონდათ ყოველთვის, ჩვენ არ ჰქონდა. ამიტომ მე გადავწყვიტე რომ რაღაცა ზაფხულის პერიოდში, როცა შედარებით თავისუფალი ვიქნები სამსახურიდან, გავაკეთო უფასო სასწავლო კურსები ჩინური ენის, იმიტომ რომ მე თვითონ ვარ სპეციალისტი ჩინური ენის ამ ბავშვებისთვის რეგიონებში. თავდაპირველად წელს გეგმავ გეზი ავიღო სამეგრელოში, ნუ ჩემ
მიეს და ამიტომ ანუ არ მიწყეს იმედი არც ერთი რეგიონი და სამეგრელოს რამდენიმე ქალაქში და რამდენიმე სოფელ უფრო სოფელს ფიქრობთ ჩვენ ანუ უფრო ისეთ მიყრუებულ სოფლებში რომ წავიდეთ და იქ ჩაუტაროთ ბავშვებს სადღაც რამდენიმე კვირიანი კურსები უფასო ჩინური ენის და ანუ ეს გოქს გეგმაში და იმედიან წარმატებით კარგად ჩაივლის ეს ყველაფერი ანუ ეს არის ჩემი მთავარი მიზანი ამ ზაფხულისთვის ახლა ანუ ერთი ეს მეორე საქმიანობა მუშაობ ჩვეულებრივად რა თქმა უნდა და ნუ მსდი ორ შვილს ალბათ ორ შვილს და მუშაობ თემაზე სადოქტორო თემაზე სადოქტორო თემაზეც კი და თემაზე უნდა დაიცვა დიპლომი თემაც რა თქმა უნდა ახლოს არის ჩინეთთან ანუ შეუძლებელი იყო ამდენი რაღაცა გამეკეთებინა ჩინეთის კუთხით და ჩემი თემაც არ დამეკავშირებინა ჩინეთთან ჩემი სადოქტორო თემა არის ქართული და ჩინური ოჯახების შედარებითი ანალიზი უფრო სოციალურ ასპექტში ანუ ახლა კვლევის ეტაპზე ვართ უკვე ვაპირებ ჩინეთში წასვლას კვლევის ერთ-ერთი ნაწილისთვის ანუ ვაპირებ იქ რამდენიმე სოფელში სამი სოფელი მაქვს არჩეული უკვე და ერთი ქალაქი სადაც ვაპირებ კვლევის ჩატარებას ზუსტად იქ ვაპირებ ცხოვრებას რამდენიმე ოჯახში სადაც ვაპირებ ეს კვლევა ჩავატარო ადგილზე უკვე და საქართველოში და მე უკვე შედარებითი ანალიზი აი ზეთარი ტენდენციები რა არის თქვა ოჯახურ კონტექსტში რომ განვიხილოთ შედარებითი ანალიზის თქვა თვით უფრო სტაბილურები არიან უფრო სტაბილურები არიან კი იმიტომ რომ ოჯახს ქმნიან უფრო გვიან ჩინელები და ანუ უფრო დიდ ასაკში ქმნიან ეს უფრო გამოწვეულებით რომ ძალიან ბევრია მე მათ ასაკს სიმართლე გითხრა ვერ ხვდები იმიტომ რომ გონია ერთნაირები არიან ჩემი ლექტრავით ის მოსყალანი იყო 50 წელს ზემოთ რატომ მას დღემდე მგონია 22 წელს და ყველანი ანუ ეგრე არის ანუ გვიან ქმნიან თითქმის ყველანი ოჯახს და ალბათ არის უფრო მყარი ამიტომ მათი ოჯახი იმიტომ ქმნიან გვიან ოჯახს რომ მოგესალმება ძალიან ბევრია და ცოტა კანონი რაღაც რაღაცებში ზღუდავს მათ და ნუ ერთი ოჯახი ერთი შვილი ყავთ უმეტეს შემთხვევაში და მეტი არ შეიძლება მეტი არ შეიძლება კი რაღაც რაღაცები შეიცვალა მაგრამ უმეტეს შემთხვევაში მაინც ერთი ოჯახი ერთი შვილია და უფრო მყარი ია ჩემი აზრით ვიდრე დღეს საქართველოს ჩვენთან ალბათ ევროპის და დასავლეთის გავლენა მაინც იმედი არავინ არ მიწყენს არავის იმას არ იმაშვები მაგრამ ანუ ესე არის სამწუხაროდ ჩვენთან საქართველოში უფრო წამოვიდა ეს ტენდენცია იქ უფრო სხვანაირად იქ არის უფრო მყარი ოჯახი უფრო სტრუქტურა სხვანაირი არის უფრო ცხოვრობენ იქ ჩვენთან იქ საშიშია დემოგრაფიის კუთხით რომ ძალიან ბევრი შობადობა არის იყოს და მაღალი მაჩვენებელი ჩვენთან პერიკი დაბალია და პოპულაცია უნდა მოხდეს რომ ვთქვათ გაიზარდოს იმიტომ რომ სხვანაირად შეიძლება კი ანუ ამ კუთხითაც მინდა რაღაცა 2050 შეიძლება ერის ვთქვათ პრობლემა ან ისეს დაბერების მაჩვენებელი არის ანუ ამის მიხედვით კიდე იმის კვლევასაც ვაპირებ ვთქვათ ჩვენთან როგორ არის ეს ტენდენცია ცხოვრობენ 2-3 თაობა ერთად ცხოვრობს თუ არა უკვე რამდენი არის პროცენტი და ვთქვათ ჩინეთში ესენ ჩინეთში ცხოვრობენ ძალიან ბევრგან 2-3 თაობა და ეს ითვლება ნორმად და ანუ ამ კუთხითაც მაინტერესებს როგორ ის სიტუაცია აუცილებლად უნდა გაარკვიო დედამთილის და რძის ურთიერთობა სიდედრის ურთიერთობა როგორ აქვს ერთ ანეკდოტები თუ არსებობს კიდე და უსრულებელი მათზე შენ რომელი რეგიონიდან ხარ მითხარი მე ვარ სამეგრელოდან. სამეგრელოდან რომელი კონკრეტულად? ალენჯიხიდან ვარ. ალენჯიხა, ხო? ესე იგი მე ვხედავ აი აქ რომ ჩვენ ახლა გვისმენენ მარტვილში FM 100-სა და 7-ზე, გვისმენენ ზუგდიდში 104-სა და 2-ზე და ეჭი მაქვს რომ სადღაც შენთანაც, შენს რაიონში აუცილებლად იქნება ჩვენი რადიო და შესაბამისად რადიო იმედის სმენის შესაძლებლობა ამ ადამიანებს ექნებათ. გვისმენენ ოკუპირებულ ტერიტორიებზეც. ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც მუდმივად გვეხმიანებიან და განსაკუთრებულად თბილები არიან. და სანდრა, ვიდრე დავასრულებ დღევანდელ დილის გადაცემას, მინდა თქვა რომ ჩვენ ანუში ვთქვით რომ შენ ლიტერატურის ვთქვათ კუთხითაც ბევრი გაქვს ნამუშევარი თარგმანის მიმართულებით. ერთი რაღაცა გამომრჩა პოზიციით გაწყვეტნებთ. მე ჩვენ შაბათს გვაქვს პრეზენტაცია. დაკპატეჟეთან პრეზენტაციაზე ჩვენ თარგმნით ბატონო შოთა იათაშვილთან პოეტთან ერთად პოეტ ძიტიმაძიას პოემების კრებული, რომელიც ანუ ასევე პირველ ერთ-ერთი გრანდიოზული ლექსების კრებულია, რომელიც ითარგმნა ქართულ ენაზე და შაბათს გვაქვს 3 საათზე პრეზენტაცია. კი ბატონო, საათ. ან წერალთა სახლში ყოფს. წერალთა სახლში 3 საათს. ჩვენი არის. რამდენად შრომატევადია თქვა თარგმანის პროცესი და კიდე დავალოდოთ თუ არა ამ კუთხით შენს აქტივობას.
ანუ ძალიან შემატევადია, თუმცა ჩემ მხრიდან ამ მხრივ აქტიურობას დაელოდეთ, იმიტომ რომ გვაქვს ერთი პროექტი კიდევ, რომელსაც აუცილებლად დავასრულებ დეკემბრისთვის. ეს უკვე თარგმანს არ ეხება, თუმცა ჩავაპირებ 12 ილუსტრირებული წიგნის გამოცემას ბავშვებისთვის. ეს იქნება ნახატიანები 12 სხვადასხვა თემატიკის წიგნი, ნუ ეს გადავწყვიტე რა თქმა უნდა ჩემი შვილების მიერ, რომ გამომეცა, იმიტომ რომ სხვადასხვა ენაზე გვაქვს ესეთი წიგნები, სადაც ნახატები არის მოცემული და ამა თუ იმ ნახატს როგორ შეს, როგორ გამოითქმის ჩინურად, ესე თუ ის ნიფთი თუ სხვა რაღაცა და ვაპირებ 12-ას ილუსტრირებული წიგნის გამოცემას ჩინური, ხო, ჩინური სიტყვებით. ბავშვებმა იციან რა ამ ბავშვი ხარ? ანუ ბავშვებმა იციან ერთადერთ ის, რომ ანუ უფროსმა იცის, რომ დედა არის სინოლოგი. მეტი, ანუ არ ვიცი რამდენად ეს მის მოხსნის მნიშვნელობა, მაგრამ იცის, რომ დედა არის სინოლოგი. ანუ ჯერ სხვა არაფერი ისეთიდან. ალბათ იმ წიგნების მერე უკვე უფრო მეუღლემაც იცის იმედი მაქვს, ხო? კი, მეუღლემ იცის. და სრული ხელშეწყობა გაქვს? კი, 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 სრული ხელშეწყობა მას ყველა მხრიდან, რა თქმა უნდა. მე მინახავს შუაღამისას ფოტოები შენი ოჯახური, ასე ვთქვა, სამუშაო სიტუაციიდან და ბავშვები, რომლებიც ძალკე ეთხოვენ დედას და არაცლიან მუშაობას და ჩინეთის სიღრმეებში წასვლას. ძალიან დიმადლობა, წარმატებები მინდა გისურვო სანდრა, მიხარია რომ გიცნობ და მიხარია რომ ჩვენს ქვეყანაში არსებობენ ასეთი ადამიანები, რომლებიც მაქსიმალურად ცდილობენ რომ სხვა ქვეყნები გაგვაცნონ და პირიქით სხვა ქვეყანაში წაიღონ ჩვენი ქვეყანა და პატარა საქართველო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია ურთიერთობებისთვის, იმიტომ რომ თანხმდებით რომ ყველაფერი მიდის უბრალოდ ამისკენ, რომ ალბათ პლანეტა უნდა იყოს ერთიანი და რაღაცა თქვა კონკრეტული გეოგრაფიული არეალი არ უნდა საზღვრავდეს ურთიერთობებს. ძალიან დიდი მადლობა თქვენ სტუმრობისთვის, ასე თქვენთან სტუმრობისთვის, ძალიან დიდი მადლობა ესთი საინტერესო წარდგენისთვის, საინტერესო საუბრისთვის და ალბათ ეს განწყობა მთელი კვირა გამყვება. დიდი მადლობა, მიხარია რომ ასე ფიქრობ. ამით დილის გადაცემა დასრულდა, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით უკვე პარასკევს, ხალკი ნინო მეუნარგია კი მასპინძლებს. დიდი მადლობა რომ გვისმენდით, ნახვამდის. დილის სამინისტრო რადიო იმედზე.